საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსპირველი გაგაცნობთ. გასაღების ან გამოყენების მიზნით ყალბი პირადობის მოწმობების შესაძლო დამზადების ფაქტზე მთავარ პროკურატურაში დაწყებული გამოძიების ფარგლებში ხვალ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლები გამოიკითხებიან. მანამდე NGO-ების განცხადებით გასულ კვირას სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში დასაქმებულმა ერთ-ერთმა თანამშრომელმა ინფორმაცია მიაწოდა სააგენტოს მიერ სავარაუდოდ ყალბი პირადობის მოწმობების დამზადების შესახებ. ამ პირის ინფორმაციით ყალბი პირადობის მოწმობები სალომე ზურაბიშვილის სასარგებლოდ არჩევნების მეორე ტურის გასაყალბებლად იბეჭდება და პროცესს სააგენტოს მაღალი თანამდებობის პირები ხელმძღვანელობენ. ბრალდებას შეურაცხმყოფელს და ცილის მწამებლურს უწოდებენ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში. უფრო მეტს ამ თემაზე რუსუდან დუმბაძე გვეტყვის. Ხეთუნა უნდა ითქვას, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლების მისამართით ბრალდებებს აჟღერებენ და წინა საარჩევნო პერიოდში დარღვევებზე საუბრობენ, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, თუმცა სხვა დანარჩენებისგან შედარებით ეს იყო საკმაოდ ხმაურიანი და სკანდალური განცხადება, რომ თითქოს იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო ერთ ადამიანზე 5 პირადობის მოწმობას ბეჭდავს, რაც არჩევნების გაყალბების შესაძლებლობას ხდის. ეს ინფორმაცია არასამთავრობო ორგანიზაციებმა მედიას მიაწოდეს ერთ ადამიანზე დაყრდნობით, მათ ეს ინფორმაცია მიაწოდა თავად სააგენტოს თანამშრომლებმა, მათ არასამთავრობო ორგანიზაციებს დღეს საგანგებო ბრიფინგზე რაიმე დამადასტურებელი დოკუმენტი არ წარმოუდგენიათ, თუმცა ამბობენ და ირწმუნებიან, რომ ეს ინფორმაცია არის სანდო და რომ იმ თანამშრომლებს, ვისაც სააგენტო არენდობოდა და ვისი იმედით არჩევნების გაყალბების პერიოდში არ ჰქონდათ, ისინი სააგენტომ შვებულებაში, მივლინებაში გაუშვა. ამ საგანგებო ბრიფინგის შემდეგ მოყვა მორიგი საგანგებო ბრიფინგი, თუმცა ამჯერად ბრიფინგი გამართა თავად ბრალდების ადრესატმა სერვისების სააგენტომ და მისმა ხელმძღვანელმა ამ ბრალდებებს წარმოუდგენელი უწოდა და თქვა, რომ მას სიმართლესთან კავშირი არ აქვს. დღის მთავარ საკითხს ასევე გამოეხმაურდნენ ოპოზიციასა და ხელისუფლებაში და პროცესში მონაწილე ყველა მხარე ერთხმად ამბობს, რომ საგამოძიებო ორგანოების სწრაფი რეაგირება ამ პროცესში არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რა განცხადებები კეთდებოდა დღის განმავლობაში, ამას უკვე სიუჟეტში ვნახავთ. ერთი ფოტოსურათი და 5 განსხვავებული სახელი გვარი. ხელისუფლება სავარაუდოდ ყალბი პირადობის მოწმობების გაცემას აპირებს. მძიმე ბრალდება სამმა არასამთავრობო ორგანიზაციამ საგანგებო ბრიფინგზე გააჟღერა. მესამე სექტორის სერვისების სააგენტოს თანამშრომლისგან მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ამბობს, რომ გაყალბების გეგმა სააგენტოში გამართულ სპეციალურ თათბირზე შეიქმნა. გეგმის თანახმად კი სააგენტო ერთ ადამიანზე 5 სხვადასხვა პირადობას დაბეჭდავს. მონაცემები საარჩევნო სიაში მოხვდება. რაც შესაძლებელს ხდის, რომ ერთმა პირმა სხვადასხვა უბანზე სალომე ზურაბიშვილს მისცეს ხმა. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში დასაქმებულმა ერთ-ერთმა თანამშრომელმა მოგვაწოდა ინფორმაცია, რომლის ფარგლებშიც სააგენტო ბეჭდავს პირადობის მოწმობებს, რომელიც სწორედ მეორე ტურისთვის იქნება გამოყენებული იმისთვის, რომ სალომე ზურაბიშვილმა გაიმარჯვოს. წყაროს ინფორმაციით ყველა პირადობის მოწმობა დაიბეჭდება იმ სქემით, რომ ერთ პირზე მოხდეს 5 პირადობის დაბეჭდა და ამ შემთხვევაში ერთი და იგივე გამეორდება ფოტო. სავარაუდოდ ადგილი აქვს სწორედ სისხლისამართლის კოდექსით გათვალისწინებულ ქმედებას, ერთი რომ არჩევნების გაყალბებას და მეორე უკვე ყალბი დოკუმენტების დამზადებას. ამ ყველაფერს ხელმძღვანელობს და თვალყურს ადევნებს, ასე ვთქვათ, უკვე რამოდენიმე მაღალჩინოსანი თვითონ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში. ამას ხელმძღვანელობს სააგენტოს თავმჯდომარე სოსო გიორგაძე და ასევე სააგენტოს შიდა აუდიტის სამსახურის უფროსი ბეჟან ობგაიძე. რა მასშტაბისაა გეგმა და რა რაოდენობის პირადობის დაბეჭდვა იგეგმება NGO-ებმა არ იციან, თუმცა წყაროზე დაყრდნობით ამბობენ, რომ სერვისების სააგენტომ თანამშრომლები სანდოობისა და არასანდოობის მიხედვით გაანაწილა და ის ვისი იმედიც გაყალბებისას არ ჰქონდა მივლინებაში გაუშვა. ასეთები მათი თქმით წალენჯიხისა და გარდაბნის სამსახურების ხელმძღვანელები აღმოჩნდნენ. ორ შემთხვევაში გამოიკვეთა, რომ არასანდო ხელმძღვანელები იყვნენ ადგილებზე და ამიტომ მოხდა მათი მივლინებაში გაშვება, რათა სანდო
პირობით ჩანაცვლებული იყვნენ და ესეთი ფაქტები არის ორ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად წალენჯიხის ტერიტორიული სამსახურის ხელმძღვანელი არკადი ფიფია ჩანაცვლდა იმავე ტერიტორიულ სამსახურში მაუნჩარნაჭყებიათი, ხოლო გარდაბანში გვანცა მეფარიძემ მენაფირემ ჩაანაცვლა ზურაბ ხვედელიძე. ნებისმიერი ასეთი შემთხვევა ბუნებრივია, თუ კი არჩევნების გაყალბების შემთხვევა ხდება, მაშინ ეს არის ცხადია სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. გაუგონარი ცილისწამება და უპასუხისმგებლო პოლიტიკური განცხადება სკანდალურ ბრალდებას ადრესატმა 1 საათში სპეციალური ბრიფინგით უპასუხა. სერვისების სააგენტოს დირექტორმა განაცხადა, რომ პირადობების საბეჭდის სტამბა ქვეყნის 3 ქალაქში ფუნქციონირებს და ამ პროცესთან კავშირი არ აქვს იმ რეგიონების სამსახურებს, რომელთა ხელმძღვანელების მივლინებაში გაშვება მესამე სექტორმა ეჭქვეშ დააყენა. საქართველოში არსებობს სულ 3 საბეჭდი ცენტრი, სადაც ბიომეტრიული დოკუმენტების პერსონალიზაცია ხდება. ეს არის თბილისი, ეს არის ქუთაისი და ეს არის ბათუმი. 10 მერე ხსენებულ ტერიტორიულ ორგანოებში ბიომეტრიული დოკუმენტები არ იბეჭდება და შესაბამისად თეორიულადაც გამორიცხულია ამაზე განცხადების გაკეთება. სად არიან წალენჯიხისა და გარდაბნის ტერიტორიული სამსახურის ხელმძღვანელი პირები? ამის შესახებ იუსტიციის სამინისტროს ინფორმაცია არ აქვს და მისი გარკვევით არც მას შემდეგ დაინტერესებულა, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა ბრალდება გააშხერეს. ტერიტორიული ორგანოები, რომელიც ყავს სერვისების განვითარების სააგენტოს, არის ათეულობით და ბუნებრივია, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, ყოველ დროს ადგილი აქვს სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე მივლინებებსაც, შვებულებებსაც შეიძლება ჩვეულებრივი სამუშაო პროცესის ნაწილი იყოს, ამისგან რაიმე აჟიოტაჟის მოხდენა, რაიმე აბსოლუტურად არადასაკავშირებელი ფაქტების ერთმანეთთან დაკავშირება დასაკვირველია, რომ არის მიუთითებს ასევე კნარ მიუთითებს. ყალბი პირადობების დაბეჭდვა წარმოუდგენლად ეჩვენება ხელისუფლებას, თუმცა ოცნება და მისი ოპონენტები თანხმდებიან, რომ საგამოძიებო უწყებების სწრაფი დაინტერესება და ფაქტების გასაჯაროება აუცილებელი და საჭიროა საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად. ეს ინფორმაცია, რომელიც გავცელდა, არის ძალიან შემაშფოთებელი და პირველ რიგში მეტყველებს და მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლება არის ისტერიკაში და ყველა ნაბიჯზე მიდის, ყველა ინსტრუმენტს იყენებს იმისთვის, რომ როგორღაც მეორე ტურში მოაგებინოს სალომე ზურაბიშვილს. ბიზინა ივანიშვილმა და მისმა კრიმინალმა გარემოცვამ არ იკმარა პირველი ტურის შემდეგ და მეორე ტურის წინ ადამიანების დაშინება, დაშანტაჟება, ძალადობა, მოსყიდვა, სოციალური დახმარებების მოხსნა, ნათესავების სამსახურიდან გათავისუფლება და ეხლა მიმართეს უპრეცედენტო დანაშაულს. პირადობის მოწმობების მასშტაბურ გაყალბებას, როდესაც ერთ ადამიანზე 5 ყალბი პირადობის მოწმობა იბეჭდება. საგამოძიებო ორგანოებმა სასწრაფოდ უნდა დაიწყონ ამასთან დაკავშირებით გამოძიება, სასწრაფოდ უნდა დაიწყონ, რომ გაირკვეს ყველა დეტალი. არ დარჩეს არც ერთი კითხვის ნიშანი, ამიტომ ჩვენც მოვუწოდებთ საგამოძიებო ორგანოებს დაუყოვნებლივ დაიწყონ გამოძიება ამ საკითხთან დაკავშირებით. ყველა მიმართულებით იქნება ჩემი აზრით გამოძიება ჩასატარებელი და უნდა გაეცეს პასუხი, რამდენად რეალური იყოს ინფორმაცია, 1% ამ ინფორმაციისა ხომ არ იყო რაღაც სიმართლესთან მიახლოებული, ხომ არ არის აქ რაღაცა საბოტაჟის, პროვოკაციის ნიშნები. ყალბი პირადობების დაბეჭდვა არასამთავრობოების მხრიდან პირველი ბრალდება არ არის. გუშინ მათ წინა საარჩევნო დარღვევებზე განცხადება გაავრცელეს და თქვეს, რომ რეგიონებში კერძო და საჯარო სექტორში დასაქმებულებზე ზეწოლა ხორციელდება. ახდენს თუ არა ქართული ოცნება მხარდამჭერების მობილიზებას პირადი მონაცემების შეგროვებით, როგორც TV პირველისთვის გახდა ცნობილი სალომე ზურაბიშვილის შტაბის წარმომადგენლებმა გორში სპორტსმენების გაფრთხილება და მობილიზება ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ დაიწყეს. მმართველი გუნდის მხარდამჭერები მოჭიდავებს მათი და მათი ოჯახის წევრების პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტების შტაბში მიტანას თხოვდნენ. კონფიდენციალური ინფორმაციით გორში სპორტსმენების მობილიზებას ჩემპიონი გიორგი კანდელაკი ახდენდა. დღესვე გორის უნივერსიტეტში მოჭიდავებთან შეხვედრა გაიმართა, რომელსაც გორის გუბერნატორი და თავად გიორგი კანდელაკიც ესწრებოდა. სესილი ბოკერია ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. დიახ, ინფორმაცია, რომელიც სანდო წყარომ მოგვაწოდა და რომლის მიხედვითაც სავარაუდოდ გორში სალომე ზურაბიშვილის შტაბის წარმომადგენლების, სპორტსმენებისა და ასევე მათი ოჯახის წევრების მობილიზებას პირადი მონაცემების შეგროვებით ახდენენ. ამის ორგანიზატორად კი კონფიდენციალური ინფორმაციით სწორედ გიორგი კანდელაკი სახელდება. ვეცადეთ ამ ინფორმაციის გადამოწმებას თავად გორში არსებულ ზურაბიშვილის შტაბთან. როგორც გიორგი კანდელაკი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, პირადობის მოწმობებთან დაკავშირებით ამბობს, რომ გავრცელებული ინფორმაცია სიცრუეა, თუმცა სპორტსმენებთან დაგეგმულ შეხვედრას
შეხვედრას არ უარყოფს და კითხვაზე თუ რასთან დაკავშირებით დაიგეგმა შეხვედრა, კანდელაკი ასე გვპასუხობს. უნივერსიტეტში სპორტსმენებთან ხდება გუბერნატორი. ქალაქში ხელმძღვანელობა და არა აქვს. ეს? კი. 6 საათზე ეს შეხვედრა? კი. რა პრობლემაა მე? გავრცელებული ინფორმაციას რომ პირად მოუწოდებდით სპორტსმენებს რომ მათი პირადობები მოიტანათ, წინააღმდეგ შემთხვევაში მათ არ გაუშვებდით. აი საერთოდ რატო იტყუებით? რატო იტყუებით? რატო ხართ ეს ოფიციალური ინფორმაცია რომელიც ხო, გაეტყობათ ახლა ხილია ესე მათყუარ ადამიანები. შეგიძლია არ გაუშვებდით, ბატონო, იყო თუ არა თქვენ ხდენ ეს მუქარა და ხის გაუშვი. ხის სპორტსმენებს მოიდა ჩაწერე და ჩაწერე. მოგაზრახე ჩაწერე რა. ჩამწერეთ ბატონო გიორგი და მე თან კითხვაზე მიპასუხეთ. კი, ხო გეტყვებით მაგასო ბატონო გიორგი, მაინტერესებს. არის თუ არა შეხვედრა ქართული ოცნების შტაბში დაბარებული 6 საათზე? არა. სად არის ეს შეხვედრა დაბარებული? არა, მეთქი, ვინ არის დაბარებული? სად არის ეს შეხვედრა? სად 6 საათზე ხვდებით სპორტსმენები იქ და ხია უნივერსიტეტის შენობაში. ჩვეულებრივად მოვიცაუბროთ სპორტზე. სპორტზე სასაუბროთ, იბარებთ სპორტსმენებს. რა არის? მე კი არ ვიბარებ გაც. ჩვენ ყველა ხვდებით ერთმანეთს. რო ის რეჟიმი აღარ მოვიდეს რა. ვინ ჩვენ აზიათო, ყველა თავის აზიათს, არავინ არ უშლის იმას ას. რო ის რეჟიმი რა რეჟიმის ქუჩაში ხოსავდა ხალხს და რა რეჟიმის მაგალითად აწვალებდა დღეს ის რეჟიმი აღარ მოვიდეს. ჩვენ ასევე ვიმყოფებოდით გორში არსებულ უნივერსიტეტთან, სადაც უშუალოდ შეხვედრა გაიმართა დასვის თანამშრომლებმა ტელეპირველის გადამღებ. ჯგუფს შენობაში შესვლის უფლება არ მოგვცეს, რადგან განაცხადეს, რომ შეხვედრა სწორედ დახურულ რეჟიმში მიმდინარეობდა. რამდენიმე კითხვა ჩვენ სპორტსმენებს შენობაში შესვლამდე დავუსვით, თუმცა მათი თქმით შეხვედრის მიზანი და თემა მათთვის არავის უთქვამს და რა თემასთან დაკავშირებით შედგა შეხვედრა, ეს მათთვის უცნობია. არ შეიძლება ჟურნალისტები შემოსულს წამოვზადოთ. არა, მესმის, შეხვედრა რა არის? ვისი შეხვედრაა? სპორტსმენების? კი. ბატონო? რა სტატუსით ხართ მოსული შეხვედრაზე? თანამშრომელი ვარ მისი რა ქვია, ფეხბურთის კლუბის. დიახ და რა შეხვედრაა რომ? წარმოდგენა არა მაქვს, ჯერ არ ვიცი, ჯერ არა. ვინ მართავს? არაფერი არა. ვისთან ხართ შესახვედრად მოხდა? დაკავშირებით იქნება ეს შეხვედრა? არ ვიცი მართლები. თქვენ პირადობა გამოგართვეს? არა. არაფერი არ ვიცი რა. უბრალოდ მითხრეს რომ შეხვედრა არის სამედამი სპორტსმენების შეხვედრა უნივერსიტეტშიო და სამედი არაფერი. ვარჯიშზე მივდივარ. ვარჯიშზე მივდივარ. შეხვედრა დაგაგმილი სპორტსმენებთან, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია გააქვთ? კი, კი. დიახ, თქვენ უნდა შეხვდეთ მოსწონებს. თქვენ გაქვთ შეხვედრა? არ ვიცი, არ ვიცი, დამიბარეს და მოვდივარ. ეხლა თემასთან დაკავშირებით შედგა ეს შეხვედრა სპორტსმენებსა და სალომე ზურაბიშვილის შტაბის წარმომადგენლებს შორის და რა საკითხებზე ისაუბრეს შეხვედრის მიმდინარეობისას უცნობია, რადგან როგორც უკვე აღნიშნეს, შეხვედრა დახურულ ფორმატში მიმდინარეობდა. სესილი ბოკერია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვალის ჩამოწერა ხელისუფლების პირობა მოქალაქებს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურამდე 8 დღით ადრე და ინიციატივა, რომელსაც მთავრობა არჩევნებთან კავშირს უარყოფს, ყველა დანარჩენი კი მეორე ტურისთვის ამორჩევლების მოსყიდვაზე მიანიშნებს. დანონსებული აქციის გამო ოპოზიცია მინისტრებს პარლამენტშიც იბარებს. მთავარი პროკურატურა კი არასამთავრობო ორგანიზაციებს პასუხობს, რომ ეს კერძო ხასიათის შეთანხმება და დანაშაულის ნიშნების არსებობის შემთხვევაში შესაბამის ზომებს მიიღებენ. წინა საარჩევნო ხრიკი თუ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა ქეთევან გრიგორაშვილი ისაუბრებს თემაზე. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ვალების განულებაზე სამუშაო დოკუმენტი გუშინ გადაეგზავნათ. დოკუმენტი, როგორც ცნობილია, ჯერჯერობით საბოლოო არ არის, თუმცა შეთავაზება შემდეგია. 2018 წლამდე ვადაგადაცილებული სტატუსის მქონე სესხების 9%-ის ანაზღაურება, რაც მაგალითის სახით, რომ განვიხილოთ და უფრო მეტად გასაგები გახდეს, ასე გამოიყურება. სესხზე, რომელსაც 2018 წლამდე აქვს ვადაგადაცილებული სტატუსი და არის მაგალითად 1000 ლარი, მასზე შემოთავაზება 90 ლარის დაფარვაზე. ასევე საუბარი არაა პროცენტის და ჯარიმის ანაზღაურებაზე. ხოლო 2018 წლის შემდგომ წარმოქმნილ სესხებზე შეთავაზებაა, რომ 14% დაიფაროს. ამის მიხედვით, თუ ეს მისაღები აღმოჩნდა სხვადასხვა საკრედიტო ორგანიზაციებისთვის და სესხები 9% იქნა დაფარული, სესხებელს პროცენტი გაუნულდება, დარჩენილი თანხის, მათ შორის ჯარიმებისა და პროცენტის დაფარვა კი ქართულს მიერ არ მოხდება. ამ საკითხთან დაკავშირებით დეტალების დასაზუსტებლად მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლები დღეს ეროვნული ბანკისა და ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლებს შეხვდნენ. რამდენადაც ვიცი ფინანსთა მინისტრის მიერ იყო გაჟღერებული, რომ არის შეთავაზება ვალდებულებების მთლიან დაფარვაზე, თუმცა დრაფტში არის წარმოდგენილი დიფერენცირებული მიდგომა, სადაც საუბარია
ვთქვათ 2018 წლამდე ვადაგადაცილებით სტატუსით მქონე სესხების 9%-ით ანაზღაურებაზე, ხოლო მიმდინარე დავალიანებაში მყოფი სესხების 14%-ით ანაზღაურებაზე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, კითხვას ვადებს, რამდენად ფინანსურად ეს მიზანშეწონილია და რამდენად მომხდელი შეიძლება იყოს ეს ფინანსური ორგანიზაციები. ამ ინიციატივამ ალბათ უფრო მეტი შეკითხვები დაბადა ჩვენი ორგანიზაციების მხრიდან, ანუ საფინანსო სექტორის მხრიდან. ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერჯერობით გაურკვეველია რა პირობებზე შევთანხმდებით ეროვნულ ბანკთან. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ დღესდღეობით საქართველოს მსოფლიო ბანკის მონაცემებით პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებში არის ერთ-ერთი ყველაზე ჭარბვალიანი და თუ მოსახლეობის რაღაც ფენას შეუმცირდება დავალიანება, ხომ დავალიანება ან ჩამოეწერება, გადახდილი იქნება ნებისმიერ ფორმაში, ხა ჩვენ მოდით ნუ დავაკონკრეტებთ რა ფორმით მოხდება ეს ყველაფერი. ეს მიიღებს ეკონომიკაში დამატებით სტიმულს. მთავრობის მასშტაბური ინიციატივა მეორე დღეა მესამე სექტორის და ოპოზიციის კრიტიკის საგანი გახდა. NGO-ები და სახალხო დამცველი, მათ შორის სამართალდამცავ ორგანოებს მოუწოდებენ, რომ ამ ინიციატივით დაინტერესდნენ. არასამთავრობოების კრიტიკას ოპოზიციაც არ ჩამორჩება, რა თქმა უნდა, და ამბობს, რომ მთავრობის ეს დაპირება შეუსრულებელი წინასაარჩევნო ხრიკია. ამის პარალელურად მმართველი გუნდი პრემიერ-მინისტრის ბრიფინგის შემდეგ ვალების განულების სიკეთეებზე საუბრობს. ამ მრჩეველთა მოსყიდვის უპრეცედენტო შემთხვევა. NGO-ებს მიაჩნიათ, რომ პრემიერ-მინისტრის მიერ გაჟღერებული ინიციატივით, რომლის მიხედვით 600,000 ამომრჩეველს ვალები გაუნულდება, სამართალდამცავი ორგანოები უნდა დაინტერესდნენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სამართლიანი არჩევნები და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიიჩნევენ, რომ ინიციატივა თავისი მასშტაბებით უდავოდ მოახდენს გავლენას არჩევნების შედეგებზე. არასამთავრობო ორგანიზაციების საერთო განცხადება მორიგი დაპირისპირების მიზეზი გახდა NGO-ებსა და თბილისის მერს შორის. სარდაფებიდან თულია დაუკავშირო არჩევნებს, პირველ ტურში რომ დამთავრებული იყო არჩევნები და მე გამოცხადებული იყო გადაწყვეტილი რომ მაშინ რას იტყობენ. საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს, თუმცა თუ არის რაიმე კითხვები, შესაბამის სამსახურები დაინტერესდებიან. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი, რა თქმა უნდა, ყველაზე ვერ ვისაუბრებთ, ჩდებიან პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის მესეჯ ბოქსში. კითხვების ადრესატებმა კახა კალაძეს რამდენიმე წუთში უპასუხეს. სამწუხაროა, რომ მას ყველგან სარდაფები ელანდება, რაც ეს როგორც ჩანს ქართული ოცნებისთვის ეს არის პრობლემა და ალბათ ფარცხალადზე უნდა მოიცილონ იმისთვის, რომ სარდაფებზე აღარ ისაუბრონ. ყველანაირად გასცდა ეთიკურ ჩარჩოებს. ეს მისი განცხადებები საერთოდ არ არის რაიმე სახის არგუმენტაცია, არამედ არის რაღაცა პირადი, არ ვიცი, სიძულვილის თუ პირადი დამოკიდებულების გამოხატულება. ინიციატივასთან დაკავშირებით რამდენიმე კითხვა სახალხო დამცველსაც აქვს. ნინო ლონჯარიაც თვლის, რომ ამ საკითხით სამართალდამცველები უნდა დაინტერესდნენ. ნამდვილად ჩნდება გარკვეული კითხვის ნიშნები. მე არ მაქვს სრული წარმოდგენა და ინფორმაცია თუ როგორ მოხდება ტექნიკურად აი ამ ვალების ანაზღაურება, თუ კი მასში იქნება კერძო პირები ჩართული და ისინი არიან კავშირში კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან ან სუბიექტთან, მაშინ ვფიქრობ, რომ ნამდვილად აღნიშნული შემთხვევა იმსახურებს შესწავლას, მათ შორის სამართალდამცავი ორგანოების თუ საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან. მმართველი გუნდის წევრები უკვე მეორე დღეა იმ სიკეთეებზე საუბრობენ, რომელიც მათი თქმით ინიციატივის სისრულეში მოყვანის შემდეგ მოსახლეობა იგრძნობს. რომან კაკულიამ დღეს არც ის უარყო, რომ ინიციატივის გაჟღერება ნაჩქარებად მოხდა. ოპოზიციის შეფასებით ეს გადაწყვეტილება ქართული ოცნების წინასაარჩევნო ხრიკია, რომელსაც სისრულეში არასდროს მოიყვანს. ეს არის არაორდინარული დაპირება, იმიტომ რომ განსაკუთრებით დაჩქარება, ჩემი აზრით, ამ გადაწყვეტილების მიღების მოხდა, მაგრამ არა იმ გადაწყვეტილების, რომელიც მართლა ერთი ღამის განმავლობაში მოხდა, როგორც იყო ნათქვამი. ეს იყო პროცესი, უბრალოდ ეს დაჩქარებულ რეჟიმში წავიდა ეხლა იმისათვის, რომ ძალიან აქტუალურად იდგა, ჩემი აზრით, საკითხი, რას ნიშნავს ქართული ოცნების მიერ გამოგზავნილი მესიჯის მიღება. ვითომ ვალებს ჩამოუწერენ იმას, რომელიც აბსოლუტურად უიმედო ვალებია და რომელიც ისედაც ტოქსიკური ვალები, რომელიც ისედაც ყოველ წელს ბანკები ამას წერენ. ამას გაასაღებენ ვითომ დიდ შეღავათად. ეს ინიციატივა არის ივანიშვილის მორიგი მასშტაბური ტყუილი, იმიტომ რომ ის რაც დაანონსა ბახტაძემ და მაჭავარიანმა
დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ არ შეეხება 600,000 ადამიანს და არც იმ ტიპის ვალის მოცულობა, რაზედაც ისინი ლაპარაკობენ, არ არის მილიარდ ნახევარი. მთავრობის ინიციატივის მიხედვით მოვალეთა ეგრეთ წოდებულ შავ სიაში მყოფ მოქალაქეებს ვალები გაუნულდებათ, თუმცა ვალები მხოლოდ იმ პირებს ჩამოეწერებათ, ვისი ძირის სესხიც 2,000 ლარზე ნაკლებია. პრემიერის ინფორმაციით ასეთი ქვეყანაში 600,000 მოქალაქეა და მათ ვალს მილიარდ ნახევარი ლარით ფონდი ქართუ გამოისყიდის. გუნდმა დაკარგა მგრძნობელობა საზოგადოებასთან კომუნიკაციაში ცდომილება exit poll-სა და რეალურ შედეგს შორის იყო ჩვენი სირცხვილი. გუნდში ერთგულების ნიშნით ვეღარ მოხდება დაწინაურება. ხალხი ნაწყენია, მაგრამ არა გაბრაზებული. ეს არის ფრაგმენტები ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუდან, რომელიც ამ წუთებში იმედის ეთერში გადის. და ჩემზე კარგად ხალხი გაბრაზებულია, უფრო ბილა თქვათ, ნაწყენია. პრობლემები ჩანდა, რომ გუნდურობა დაიკარგა, ვერტიკალი იყო ძალიან შესუსტებული. მთავრობასა და პარლამენტს შორის ურთიერთობა იყო ძალიან სუსტი. იგრძნობოდა მსგავსი პრობლემა, რაც იყო მთავრობასა და პარლამენტს შორის ურთიერთობა, ძალიან უბრალოდ არ იყო კარგი. ღარიბი ეკონომიკა გვაქვს, ჩვენ ღარიბ ქვეყნებში გავდივართ და ამ დროს ხელისუფლებას მართებს განსაკუთრებული მცდელობა იმისა, რომ საზოგადოებას ამ გაჭირვების ფონზე მაქსიმალური გზნობადობა ჰქონდეს იმის, რომ ეს არის მისი ხელისუფლება. გუნდმა დაკარგა გზნობადობა ხალხთან ურთიერთობის, გაჩნდა ბზარი ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის. ზედმეტი თვითდაჯერებულობა ერთ-ერთი მიზეზი იყო იმისა, რაც როგორც ვითარდებოდა და როგორც ხდებოდა ურთიერთობა საზოგადოებასთან, იმ დონეზე იყო გუნდი დარწმუნებული საკუთარ ძალებში, რომ კვლევებიც კი პროფესიონალური არ ჩაუდარებია. ესეთი ცდომილება ეს იყო სირცხვილი. ის რასაც ელოდნენ exit poll-ების შემდგომ მეც კი გამომიყვანეს, ეს იყო სირცხვილი, ძალიან მკაცრი საუბარი მქონდა ამის შემდგომ, რომ გზნობადობა, არათუ გზნობადობა მოლოდინი ჰქონდათ აბსოლუტურად აცდენილი რეალობასთან. ზოგიერთი მარგებელია, მე ძალიან მიყვარს ეს გამონათქვამი. თვითონ გუნდმაც მიიღო ცივი შხაპი და ყველაზე სასიამოვნო რაცაა, დავინახეთ, რომ საზოგადოება თორმე აფასებს როგორ იქცევი და მათ გააკეთეს შესატყვისი რეაქცია. დედაქალაქის 2019 წლის ბიუჯეტის განხილვა ხმაურისა და სიტყვიერი დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა საკრებულოში. უმრავლესობა ოპოზიციას არითმეტიკას უწუნებს, ოპოზიცია კი ამბობს, რომ ბიუჯეტის პროექტში შრომის ანაზღაურებისა და წარმომადგენლობითი ხარჯი გაზრდილია. სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე რიმა ბერაძემ კი ნაციონალური მოძრაობის წევრს ლევან ხაბეიშვილს მატყუ არა უწოდა. საპასუხოდ ოპონენტი კი აცხადებს, რომ საკრებულოს უმრავლესობის წევრებს შიდა პრობლემები აქვთ, რის გამოც ოპოზიციის კრიტიკაზე ისტერიულად რეაგირებენ. გახდებოდა შრომის ანაზღაურება და წარმომადგენლობითი ხარჯი გაზრდილია 3 მილიონი და 3 ტყუილია. მათემატიკა კი არა, არითმეტიკაც არის. მოდი. 7 მილიონი. იმიტომ წააგეთ თბილისი არჩევნები. იმიტომ წააგეთ თბილისი არჩევნები. აგერ არის 3 მილიონი შრომის ანაზღაურება. 7 და 3 და 3 ხარა. 3 და 3 არის 7 არა. თუ შეცარი არის სიტკას. ერთი თუთი. თუ შეიძლება მოიცა რა ირაკი რატო კარგი ერთი თუთი ის ციფრებს რატო გაუვიდა რომელიც წელს გაწვევა რა ვიცი მათო არა ხარ ხმერმა პარტიისმა თაგადანაშაულა ყვილი არასოდეს არ ყოფილა ეს შენაბო ამას შენაბო იმიტომ შენი კაბინეტის კოორდინატორები ხილეთ სალ ერთი თუთი თუ შეიძლება მასალე ლაპარაკი ეს არ გინდა ოთხმაში ლაპარაკი მათო არა ხარ მასხარა ხარ როგორც გეძახის მთელი საქართველოს მოსახლეობა ხარ მასხარა კაცმული მამაკაცის დასაცმელში მეტი არაფერი შუბლის არღვი არ გაგაჩნია ათ გექნება ვერც იქნება და არ აქვს ჩვენია ზოგადად სირცხვილი ძაფი და დაგარგული ყველაფერი შეგიძლია და აი ესეთი შენ გაქცევა იცი შენ მეტი არაფერი ნაცვლად იმის რომ კითხვებზე პასუხები მიგვეღო ხალბატონ რიმა ბერაძე ჩაგვივარდა ისტერიკაში და ამბობდა იმას რომ თურმე ქართული ოცნების კოორდინატორმა დაადანაშაულა რაღაც მიწისნაკვეთის წარსულში ყოფილა ოპოზიციის და ხაბეიშვილის ბრალი უკაცრავად საკუთარ პარტიაში გაერკვნენ, საკუთარ კორუფციაში გაერკვნენ და შემდეგ დაალაგონ ასე ვთქვათ თბილისის ბიუჯეტი, რომელსაც თავადაც მოიწონებენ. ბიუჯეტი იმაზე ნაკლები არ იქნება რაც წელს. შემიძლია დაგფირდეთ და დავფირდეთ დედაქალაქის მოსახლეობას იქნება იმაზე მეტი ვიდრე იყო წელს და განვახორციელებთ იმაზე მეტ პროექტებს ვიდრე განხორციელდა წელს. პროექტები განხორციელდება სხვადასხვა მიმართულებით, ჩვენ მხოლოდ ერთი მიმართულება არა გვაქვს აღებული.
ექსპერტიზის შედეგად მიხეილ სააკაშვილისა და თემურ ალასანიას საუბრის ჩანაწერებში ხმების ნამდვილობა დადასტურდა განმარტავენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. უწყების ინფორმაციით ამჟამად გამოძიება ჩანაწერის გამავრცელებელი პირების იდენტიფიცირებაზე მუშაობს. ერთ-ერთ უკრაინულ ვებგვერდზე სავარაუდოდ მიხეილ სააკაშვილისა და ბიძის თემურ ალასანიას ფარული აუდიო ჩანაწერი რამდენიმე კვირის წინ გავრცელდა. აღნიშნულთან დაკავშირებით გახარიას უწყებამ გამოძიება დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებასთან დაკავშირებით დღეს ნაციონალურ მოძრაობაში განმარტებები არ გაკეთებულა, რაც შეეხება მმართველი პარტიის პოზიციას. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ იმ საუბრის ნამდვილობა, რომელიც შინაარსით საგანგაშოა, მოლოდნელი არ ყოფილა. ექსპერტიზის დასკვა, როდესაც ეჭქვეშ აღარ აყენებს მათი მონაწილეების ნამდვილობას, ეს არის ობიექტური მტკიცებულება. რაც შეეხება შინაარსი არის შემზარავი. ამაზე უარესი, ამაზე უფრო დიდი საშინელება, ამაზე უფრო მძიმე, რა შეიძლება მოისმინოს ქვეყნის მოქალაქემ, რომლის ყოფილი პრეზიდენტი ასე საუბრობს საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხალხზე. მე მგონია, რომ ეს ის შემთხვევა, რომელსაც მეტი კომენტარი აღარ ჭირდება და ყველაფერზე მეტყველებს, აი აქ უნდა დავსვათ წერტილი და ამის იქეთ მე მგონია, რომ აღარანაირი განმარტებები ამ თემას არ ჭირდება. ეს არის უმძიმესი შინაარსის შემცველი საუბარი. ქსენოფობია, ტერორიზმი და ანტისემიტიზმი სალომე ზურაბიშვილი მიხეილ სააკაშვილს აკრიტიკებს. საპრეზიდენტო კანდიდატის თქმით, ქვეყნის სტუმრების მოხსენება გაძვალტყებულ ჟღანებად არის ქსენოფობიის ნათელი მაგალითი. მთელი წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობა იყენებს ევროპული კამპანიისთვის კატეგორიულად მიუღებელ მეთოდებს. ეს კამპანია დაიწყო ქსენოფობიით, გაგრძელდა ტერორიზმითა და ბოლოს დააგვირგვინა ანტისემიტიზმით. შეურაცხმყოფელი გამონათქვამები, რომლებიც მიხეილ სააკაშვილმა გამოიყენა ჩემს კამპანიაში ჩართული ისრაელიდან მოწვეული PR სპეციალისტის ბატონ მუშე გლუქჰაფტის მიმართ არის ანტისემიტიზმის სამარცხვინო მაგალითი. სააკაშვილის შეფასებები ვერ მოახდენს გავლენას ქართულ ებრაულ მრავალსაუკუნოვან მეგობრობაზე. მტკიცედ მწამს, რომ 28 ნოემბრის არჩევნებზე საქართველო გააკეთებს პრინციპულ არჩევანს, წერს სალომე ზურაბიშვილის სოციალურ ქსელში. პროპორციული არჩევნები, დროებითი პრეზიდენტი და მიუკერძოებელი სახელმწიფო ორგანოები. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის 3 მოთხოვნა. შენობის მოძრაობის ლიდერი წერილს ავრცელებს, რომელშიც ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამოსავლის გზების შესახებაა საუბარი. მეუბნებიან ამას მიეცი ხმა, იმიტომ რომ იმას მეტის დაშავება შეუძლიაო. ანუ ერთი და იმავე უფსკრულამდე გრძელი ბილიკით სიარული არჩიე მოკლე ბილიკით სიარულს და თავიანებე ისეთ ბილიკის ძებნას, რომელიც ყველას ერთად გაგვიყვანს სამშვიდობოსო. დავით უსუფაშვილის განმარტებით ის ამ გზას არ ირჩევს და როგორც თუნდაც სასტიკად დამარცხებული, მაგრამ სახელმწიფოს გასაწყობად ქართველი ხალხისთვის საკუთარი თავის შემთავაზებელი პოლიტიკოსი ვალდებულია ბოლო წამამდე ეძებოს პოლიტიკური გამოსავლის ფორმულა და არ ჩაბარდეს რომელიმე არასწორ მხარეს. ყოფილი საპრეზიდენტო კანდიდატის შეფასებით, როგორც სალომე ზურაბიშვილის, ისე გრიგოლ ვაშაძის არჩევის შემთხვევაში ქვეყანა უფსკრულს ვერ ასწდება, რის გამოც მიიჩნევს, რომ 2019 წლის ოქტომბერში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს, ახალი პრეზიდენტი კი გადადგეს. გაერთიანებული პროფკავშირების ხელმძღვანელი აცხადებს, რომ 28 ნოემბერს პროფკავშირები აპირებს დაამტკიცოს, რომ არ აქვს იმ წარსულის ნოსტალგია, რომელიც იყო წინა ხელისუფლების დროს. ირაკლი პეტრიაშვილმა პროფესიული კავშირების ხელმძღვანელები დაიბარა და სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. 2012 წლის შემდეგ შეიცვალა შრომის მიმართულებით, შრომის კანონმდებლობის მიხედვით დასაქმებულთა უფლებების თვალსაზრისით გარკვეული ცვლილებები მოხდა. აქედან გამომდინარეა ჩვენი დღევანდელი არჩევანი, მაგრამ ეს არჩევანი რომ გქონოდა ჩვენ 28 ოქტომბრამდე, ბუნებრივია 28 ოქტომბერსაც გავაკეთებით. და არა, ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ იმ 54%-ში ვართ, რომელსაც არც ერთისთვის არ დაუჭერია მხარი, მაგრამ 28 ნოემბერს ბუნებრივია პასუხი უნდა გავცეთ ყველა ჩვენ თავსაც, მსოფლიოსაც, რომ ის მდგომარეობა, ის ნეოლიბერალური, დერეგულირებული გარემო, უფლება აყრილი დასაქმებულები არ უნდა იყვნენ და ბუნებრივია ის მართლობა არ უნდა დაბრუნდეს. დღეს ფაქტი მოწმობს იმას, რომ ის დასაქმებულები, ვინც ხარს უჭერდა პეტრიაშვილის გადაწყვეტილებას, ხარს უჭერს დღეს. ჩვენ გავაკეთეთ მოწოდება დღევანდელ დღისთვის, ვინც ხარს უჭერს, გთხოვთ გამოცხადეთ საქართველოს პროფესიულ კავშირის კულტურის სასახლეში. ვინც მოვიდა ფაქტია ნახეთ. დღეს
ეს საქართველოში არის დემოკრატია, ყველას აქვს თავისუფლება, ვის მისცეს ხმას და ვის არა. და ბოლოს ერთი საქულმოქმედო განცხადება 1 წლის და 5 თვის ნიტას ჩვენი დახმარება სჭირდება, ჩულს გენეტიკური დაავადება დაუდგინდა, რომლის მკურნალობა საქართველოში არ ხდება და საჭიროა მისი სასწრაფოდ საზღვარგარეთ გადაყვანა. ნიტას სავარაუდო დიაგნოზი განშტოებულ ჯაჭვიანი ამინომჟავების მეტაბოლური დარღვევებია, რომელმაც ღვიძლი, თირკმელი და სხვა ორგანოები დააზიანა. თუ სურვილი გაქვთ შესაძლებლობის ფარგლებში დაეხმაროთ 1 წლის და 5 თვის ნიტას, თანხა შეგიძლიათ ჩარიცხოთ ეკრანზე მითითებულ ნომრებზე, მიმღები პირი გურამ კვინტრაძია. ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის, მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.